ძალიან უყვარს ჩემოდნებში ჩახტომა. ჩემოდანს გავაღებ თუ რა ეგრევე ხდება. და ერთხელ თურქეთში ჩალაგებულ ჩემოდანში ჩამიფს. City of mine, how I love, how I love the city of mine. Salome da Nikusha gadavidn mankenden da. Salimats da qovna reaktsia. Salonikshi chamovedit mankanis shesatsvlalad, radgan atenshi chagvitexis panjarat tan kalukseds davatvalierabt. სადაც უფრო იგზნობა ტურისტული ამბები ჩემს მოხში მქონდა ეს ადგილი გადაღებული მაგრამ ასე კოვიდის დროს დაგეტივი და პანდა ეს იახონა შეიძლება ვერ გადავიდე ასე გადავიდე ასე კალა ის იქნება ბრენდი. სალომე და ნიკუშას სახლი იყო აქ. ეხლა სანი უნდა წავიყვანოთ სწრაფად ვეტერინართან ცოტა სვაგვიანე. სათუ მოვედით ექიმთან. Bye-bye. Thank you. Sandy.
გაგეწელა. ხო, აგრილდა. აუ, წყალი უნდა ვიყიდო, ნიკასა დარი. ა კაფეა. ნიკა, ვერ დავაყენე, რომ ცივი სკიდო. ანუ ისინი მიდიან თავისთვის. ძალიან ვინ ხართ მზის და მცავის მოყვარულები და ვის დაგაქვთ ჯიბით? რეკლამა არ არის ეს, არ ყავს იმდენი გამომწერი რომ რეკლამები ვაკეთო. მე მგონი უფრო ანტი რეკლამა, ძალიან არ მომწონს სახეზე როგორც რჩება ხოლმე. სალომე რემონტის ამბებშია ჩართული. სანი. Yeah. Yeah. Είναι μωρέ. Κούκλα όμορφη. Ε. Αυτό θα λάμαζε βίντεο, αλλά το όχι μου κάνει προλάμαζε. Καλιά. Αλλά μπέ, ρε, όχι, αλλά πεις φίλετ. Ყველა ფერი აქ და ნახი მაგ და მინდა მაღაზიებში სასვლადა. Ე, ძვინ არის. ვიტრიალებთ აქ. ნიკუშა დავტოვეთ თმის შესაჭრელად, ესე იგი. და ჩვენ განვაგრძობთ გზას. სანი წავს გაუჩერებლად. შემოვედი მაღაზიაში. სანი! მოდი ხელში აგიყვანო. სანი აგიყვანე ხელში, იმიტომ რომ ბევრს მაიმუნებს. შემოვედი მაღაზიაში, სალომე რაღაცებს გაიზინჯავს, იქ უნდა ვისეირნეს ბევრი. და სანამ ნიკუშა მოვა, იქამდე ესე გავიყვანთ დროს. ეხეთ ქვენადა ამდენი ხანი ჩუმან დიდი ხანი არ ყოფილა. მიყვარ ხარ. სანი არის მთავარი გმირი ჩვენი ბლოგის. მოკლედ ძალიან მოგეწონა საბერძნეთ ხომ მომეწონა თქო. ეს საბერძნეთში არასერვისი ძერა სალონიკში ჩამოვიდოდი, მანაც სალონიკში არ დაგვიდნენ საცხოვრებლად. რომ ჩამოვედი და ჩემი თვალით ნახე უფრო მომეწონა. ძალიან საყვარელი ქალაქია, სიცოცხლის სახსე ნამდვილად არ მოიწყენ და ჯანქსია მოსახლეობა პირველ და აი ამ მზე მოიტანა ძალიან დიდი ემოციები თან ლამაზია სალონიკი და ძალიან ბედნიერი დესესვარი ფერი და სალომე არა და არ გამოდის გასახდელი და ნეტრას ხო ახლა რა რა სერია მაინ how I love the city of mine it never gets me down city of mine how I love the city of mine it never gets me down yeah I was born in the city I was raised on its edges my pop worth is life when it's complex I found love in its center if I could live here forever think it'd be for the better I love the weather even though it's fog 24/7 I love the people this is city I met all my best friends and I wanna thank every break I wanna thank every entrance to every building that I step in this city of mine oh you most my best moments in life ეხლა წავალთ საჭველად იქნებ მანქანა არ შეუცვალეს ანუ ვერ ნახო მე გვენი და ვერ არჩია მაგრამ გარეცხა ჩაი ისევ ესე. სანი. სანი. საჭმელი. ჰაი,
შიგნითაც გაუწმენდიათ სანის თმებისგან. ამიტომ ხელო პიცა მოიტანე ხალხო. იცერიდან გამოსულ შემდეგ შემთხვევით მოხდით სტოტელაზე იმ დროს, როდესაც იღებდნენ ჰოლივუდურ ფილმ Bricklayers, რომელშიც მონაწილეობს ცნობილი მსახიობი ნია დობრევი და ამის გამო არის ის საბერძნეთში ჩამოსული, თუმცა მონაკვეთში ის არ მონაწილეობდა და შესაბამისად ვერ ნახეთ სამწუხაროდ. You guys look like a bunch of zombies going to eat something. That's perfect. That's great. That's a cut. That's how much. What show in a second? Μαρτίνι, φέτα και ο μαρτίνι ελαιόλαδο και κρεμμυδάκι. Είναι πολύ κοντά στην ελληνική σαλάτα, είναι λίγο πιο προσιτή. Γκάους, ο προγραμμένος. Εδώ αυτό, η σαλάτα. Ξέρα, κοίτα. Εγώ δεν ξέρω, εγώ έπει γουίτα αργυλία. Σαν και λαμούγκα, είναι πόσα. Σαν και λαμούγκα, ვი ვახშმეთ გოგოებთან ერთად და ახლა მივდივართ სასტუმროსკენ, ვაცილებთ ნიკას და სანის. მე და თაკაც ვაპირებთ რომ გამოვიცვალოთ, რადგან იცით. საღამოს გავაგრძელებთ გოგოებთან ერთად, ნიკამ კი გადაწყვიტა სასტუმროს სპაში გაისვენოს, რადგან ხალხობდება ლამიაში და საკმაოდ დიდი ქტობებს წინ. Like and subscribe please. Dale, dale, video do dale like, dale subscribe. Dale like and subscribe. Ana khali subscribe. Yes, please like us follow. Please then us follow. Please like the campanaki. Ай, медеба. Ане то кабанаки, кабанаки. Кабанаки. Кам сарис хилаки чарта. Эвхаристо. Go, go, go.
ჩვენ გადავიდეთ კლუბით გახანდეთ შემსულიყავით ლუპინოში ჩვენს ძმაკაცთან სადაც ადგილი გაიქნებოდა ჩვენ დავწვამდნენ ახლა მოხდა მართლა გავჯექით დავით კოქტეილი ორი შოტი ასე რატატატოსი წავედი გავიცვალეთ მესამე ადგილი ხედავთ გარეთ. უცებ გარდება ვაფშე. ვცდილობთ გავთვეთ. აი თავი დაუკვეთოთ, რომელი შეიძლება ძალიან მივადა. არ გვასწობს, შევუკვეთეთ ხინკალი და ლობიანი. თუ არ დავისვარე, ისე ყვა შეიძლება. და დახტა ერთ ბორჯომი. გადმოვიდა. Thank you. Thank you. Thank you. Thank you. Thank you.